I would just say that as a matter of principle, of course, the United States strongly supports freedom of the press and freedom of media. There are different accounts of exactly what happened, and so we're not making any judgments right now on the situation. It's a matter for the Georgian people to decide, and we'll be interested in what's happening. We're following the story closely. პრინციპული პოზიცია ამერიკის შეერთებული შტატებისა, რომ შეერთებული შტატები მხარს უჭერს პრესისა და მედიის თავისუფლებას. რაც შეეხება კონკრეტულ ამ შემთხვევას, ჩვენ განსხვავებულ ანგარიშს, ინფორმაციას ვიღებთ ამ ფაქტთან დაკავშირებით. ერთი წამით, ხო? რახან არ გაჩერდი, ესე იგი აღარ არის. არ ვაკეთებთ ამჟამად შეფასებას. საქართველოს მოსახლეობის და საქართველოს მოქალაქეების განასაწყვეტია მიმდინარე მოვლენები, ჩვენ ვაკვირდებით მიმდინარე პროცესს.